კაიზერის ლუდმა დიდი აღიარება მოუტანა ლაუსების ოჯახს. როდესაც ჰერლაუსი თავის ორ ვაჟიშვილთან ერთად ხორბლის გაუფილტრავ ლუდს შეექცეოდა, მას გემრიელი იდეა დაებადა, რომ ხორბლის ლუდი ბოთლში ჩასვეს. გაუფილტრავი ლუდი ჯერ უნდა დაასხა. მერე ბოთლში ანჟღერიოდა, დარჩენილი გემოთი გაჟღენთილი ლუდით ბოლომდე შეავსო კათხა. ასე დაიბადა ვაისბიერის ცოცხალი ბავარიული ლეგენდა. დღეს ამ ბავარიულ ლუდს ლუდსახარში ნატახტარი ლიცენზიით აწარმოებს და თქვენც შეგიძლიათ ახლა ჩამოსხმული ნამდვილი ხორბლის გაუფილტრავი ლუდით ისე ამოვნოთ. კაიზერ ვაისბიერ, ცოცხალი ბავარიული ლეგენდა.